Ukrainaში რუსეთის შეჭრის გამო ნატო თავის შესაძლებლობებს კიდევ უფრო აძლიერებს. ნატოს გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა ნიდერლანდებში დანიის, პოლონეთის, ლატვიის, რუმინეთის, პორტუგალიის, ბელგიისა და ნიდერლანდების ლიდერებთან შეხვედრა გამართა. მოლაპარაკებები მადრიდში თვის ბოლოს დაგეგმილი ფართო სამიტის წინ გაიმართა. Ჩვენ განვიხილეთ, რომ გვჭირდება უფრო ძლიერი და საბრძოლო მზადყოფნა, ასევე წინასწარ მომზადებული აღჭურვილობა და მარაგი. Ჩვენ ასევე განვიხილეთ უფრო მეტი ინვესტიცია ჩავდოთ ჩვენს თავდაცვაში და გაძლიერდეს ნატოს დაფინანსება. პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა უკრაინას მხარდაჭერა კიდევ ერთხელ გამოუცხადა. Კიდევ ბევრი რამ უნდა გაკეთდეს უკრაინაში იარაღის, არტილერიის მისაწოდებლად. მათ ესჭირდებათ, რომ დაიცვან თავიანთი ქვეყანა, ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი. ჩვენ მიმართ რდობას დაკარგავენ, თუ უკრაინა დამარცხდება. შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ უკრაინა მარცხდება. შევძლებთ ჩვენ გავაგრძელოთ ჩვეული საქმიანობა. იმედია არა. საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი კი რუსეთ-უკრაინის ომის დაწყების შემდეგ რუმინეთში მყოფ 500 ფრანგ ჯარისკაცს შეხვდა და მათ მხარი დაუჭირა. ის დღეს მოლდოვას ეწვევა. შემდეგ კი შესაძლოა კიევშიც გაემგზავროს.